მეგობარს ჩვენს სტუმრებთან ქალბატონი ხათუნა ბურკაძე GeoCase-ის ამერიკის ცოდნეობისა და ევროატლანტიკური მიმართულების დირექტორი შემოგვერთა პირდაპირ ეთერში მოგესალმებით საღამოშვიდობისა და დიდი მადლობა რომ ამ დროს ხართ ჩვენი სტუმარი. გამარჯობა. მოგესალმებით, მადლობას გიხდით, უფრო სწორად მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოწვევისათვის. მადლობა თქვენ. Და პირველი კითხვა ბუნებრივია, ვერაულით გვერდს და არც აულით, ეს არის ევროკავშირის კანდიდატობასთან დაკავშირებით განაცხადზე ხელმოწერა, რომელსაც ხელი მოაწერა პრემიერ-მინისტრმა და საინტერესოა მაგალითად უკრაინაში რუსეთის შეჭრისა და რეალურად ახალი პოლიტიკური აი სურათის გათვალისწინებით. რამდენად მაღალია ალბათობა რომ ევროპარლამენტი საქართველოს დაჩქარებული წესით მისცემს კანდიდატის სტატუსს? Უპირველეს ყოვლისა, სურს კიდევ ერთხელ გამოხატოთ თანადგომა და სოლიდარობა უკრაინელი ხალხის მიმართ. დღეს ისინი იბრძვიან თავისუფლებისათვის, უსაფრთხოებისათვის და მათი გამარჯვება არის ჩვენი გამარჯვება. რაც შეეხება უშუალოდ ჩვენს მიერ წარდგენილ განაცხადს, რომლის მიზანი არის საქართველო მიიღოს კანდიდატის სტატუსი, მე ვფიქრობ, რომ ეს არის ისტორიული გადაწყვეტილება, რომელმაც საფუძველი უნდა ჩაუყაროს შემდგომში ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალს, ევროპულ პერსპექტივას, იმიტომ რომ ეს მისცემს საქართველოს მეტ შესაძლებლობას ევროინტეგრაციის გზაზე, რათა მან დაჩქარებული ტემპებით განახორციელოს რეფორმები, კიდევ უფრო მეტად გააძლიეროს დემოკრატიული ინსტიტუტები, კანონის უზენაესობა, ადამიანის უფლებები, შექმნას უფრო უკეთესი ჯანდაცვა, უკეთესი განათლების სისტემა და ასე შემდეგ. თუმცა აქვე ჩვენ უნდა აღვნიშნოთ, როცა ვსაუბრობთ დაჩქარებული წესით მსგავსი საკითხის განხილვაზე, დღეს ჩვენ ვართ აბსოლუტურად ახალ რეალობაში და მხოლოდ პროცედურულად შევხედოთ აღნიშნულ საკითხს, ფიქრობ, არ იქნება სწორი. იმიტომ რომ დღეს იმდენად რეალური არის რუსეთიდან მომდინარე აგრესიული მოქმედებების საფრთხე მათ შორის ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენც, როგორც უკრაინელები, წლებია ვართ სამიზნე რუსეთიდან მომდინარე აგრესიული მოქმედებები. ჩვენ თავად არაერთ გზის და დღესაც ვართ ოკუპაციისა და ცოცავი ანექსიის, თქვა, სამიზნეები. შესაბამისად, ეს მოცემულობა, ეს კონტექსტი კვარნახობს, რომ აუცილებელია არაორდინალური გადაწყვეტილებების მიღება. თქვენ ელოდებით, რომ ასეთი არაორდინალური გადაწყვეტილებები იქნება? Imi zgamusilevit, tu gavitualicinim, tu gavitualicinim, tu gavitualicinim, ნატოში გაწევრიანება უკვე დაკავშირებით. Იმედი მაქვს, რომ იქნება მიღებული მსგავსი ტიპის გადაწყვეტილება საქართველოსთან. ანუ გამოხიზ და ევროპა ერთხელ და სამუდამოდ. საქართველოსთან მიმართებით, იმიტომ რომ ჩვენ ამ დღეებში დავინახეთ ძალიან მტკიცე მხარდაჭერა. ჩვენ ამ დღეებში დავინახეთ, როგორ გამოვიდა მოსახლეობა ბერლინის ქუჩებში, სწორედ უკრაინელების მხარდასაჭერად. ჩვენ დავინახეთ ბუნდესტაგში, როგორ გამოვიდა კანცლერი და როგორ დაუჭირა მხარი უკრაინის მომავალს, მის ევროპულ მომავალს. Და ეს, რა თქმა უნდა, გვაფიქრებინებს ჩვენ, რომ ამის რეალური შესაძლებლობა დღეს, რა თქმა უნდა, არსებობს. თუმცა ეს პროცესი ამავდროულად ჩვენგან ითხოვს ქვეყნის შიგნით პოლიტიკური გარემო სტაბილურობას, მდგრადობას და ძალთა კონსოლიდაციას, იმიტომ რომ ჩვენ კონსოლიდაციით გვექნება შესაძლებლობა ჩვენს ევროპელ პარტნიორებს ვაჩვენოთ, რომ საქართველო დღეს ევროინტეგრაციის გზაზე მეც იმსახურებს და ეს მეტი უდრის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას. ამ შემთხვევაში ასევე საინტერესოა ეს, რომ ჯერ იყო უკრაინა, ჩვენ ვართ მეორეები და ასევე მოლდოვა. ასოცირებული ტრიოს ფორმატში მოქმედება სამ პროცესში რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს? რა თქმა უნდა, ასოცირებული ტრიო თავის დროს, როდესაც ამ ინიციატივას ჩაეყარა საფუძველი, წარმოადგენდა შემდეგს, რომ სწორედ ჩვენ გვეჩვენებინა ჩვენი ევროკავშირის ფარგლებში პარტნიორი სახელმწიფოებისთვის, რომ აქ ეროვნულ მიდგომასთან ერთად აუცილებელია რეგიონალური მიდგომა. და სწორედ ასოცირების ტრიოს ფარგლებში ჩვენ უკრაინელებთან და მოლდოვის რესპუბლიკის წარმომადგენლებთან შევძელით პარტნიორებისთვის გვეჩვენებინა, რომ რეგიონალურ კონტექსტში ეს გეოპოლიტიკური ფანჯარა შესაძლებლობის უნდა გაიხსნას იმისათვის, რომ ჩვენ სათანადოდ შევაკავოთ რუსეთიდან მომდინარე საფრთხე.
Caut nu hați nuat, cuen agnișnetrom outsleveliari politicuri spectris consolidația. Opoziției și națiunilor matcuarom magalitat cuernis interesebis catualist cinebit. Cvela politicuri zala unda gaertian desta, guerze gada idus ragațeles ganscoabe. Cu națiunile care s-ar tot ultimatums a genepsigive, galoxenot tundat ganscadeba romelic, eheba Charles Michelis documentan cartului oțnebis tavidan miertebas. Ai am șemt cu așa și rastam cu axa cum e de la sula suedet. Trei arari sunt ultimatum a bizdro. Trei arari sunt dro, este tigans hade bebis, kete bis romelis proces și a perhep. Trei arari sunt irtian obis droda, picropro maucile belia, polarizații dan, politicuri spectri, gada uidese, irtian i drises rigi șeknaze, romelis sakartuelos misems, realur șesad leblobas, miacios mis istoriul, da civilizațiul arcemas, da, mascuia, coeganis euro, europul ojakshi, Supasovanit euri statusit momal și dabroneba. Da, mai înse ce am să obrut consolidații sau ce le blubeze, cu atât nici gnit stabilul robis mișnă lobeze, ram din acei zleba ga pucios să se uhășa drum cu at surati, cu atât nici și gnit și da politic urma dat za bulubam, romul să se zleba knide sa opoziție, da vi se zleb se schel sam șem tvoaș. Kidevert Khaz Gausom, Imasrom, politicuri stabil, robadam, gradobari sau celebri. Și asta m-am misat dres druaris, rom, oelam, tauisi, vitro, politicuri, dricesegi, gadados, guerze, da, ipicro, sahem, cipobrio. Trodesa, chuen, chuen, squekan, sajta, șorisu, arena, se partnere, ptan, armovat, ket. Arunda, da, goviste, rom, iseti, gans, hade, bebiunda, gava, ket, rom, lebic, squekan, sahem, cipobrio, interese, vidan, gamam, dinare, open, rom, lebic, sau, ket, soșie, izlebai, osim, rocem, lobași, sahem, tipo mizne bis misacte va dara concretului politicuri tristes regidan gamam dinare. Da, ide vertie, ca opoziciis dreondal gzavnele bși o aseve saubari mișe sahe, prom sakartvelo im reforme bit rac aqs, da im moțemulo bit rac tismas aqs, ar aris mzad tsevrobisatvis. Tkuen rogo rapaseb tkuqnis mzad qopna sam mimartulobit da potentsials ase vtkat am putrit. Chuan Guox potențial imisrom upromet igava ca tot eurointegrației gzaze, rata davac man copilot rogorț politicuri standardi eurointegrației stui sa se ve economicuri standardi da se ve samartle breu. Chuan Oriata se exit lidan vachten chuanic anum de vlobis mia hobas eurocaușiris canum de vlobas tanat monda gasa ca tebeli beuria. Canis uzena este obiscut hi democratul institut obis gasa zlierel bat adamen suplebe bis dați stuis meti mecanisme bis șec nici toate acestea, magram ar da guvist de ce? Drept ce? Absolut rătșoară realoba și pțchorob. Da, eș așchali realoba. Practic, ulad șecni s-a putut să așchali istorie. Da, am așchal ma istoria. Unda șecnaz istana medrove să ai tășoriso. Cesrigi s-a dat momolși. Rusetis federația vergabe da ușa agresiuli mocmende biscan horcele bas suverenuli. Da, moc i debeli s-a hamți pe obist inamde. Ce să vă amisad? Eș rogorz cuvânt șignit. Iseva cuvânt zgar Moi trăs zălta consolidăția. Sora de irtianobit simt că îți dăs sori strategii tarișe să zlebeliam sărto sărtrestan cam clavba dat armata bismicțeva. Da, tema romelit să gansa cu trebuie tai bolu ori tu sami dreari gansa cu trebul. Șeș pote bas, Itroevs, are mai tot sacartelul și are mai zogă, dar tăm sopliuși. Esaris Putin is gans hadeva, Romelis Manga, eta virtul iar acum dacă și revit. Robert Picrop, realul e toară virtului saptre, na SRT. Rearis Putin is virtului mucaris, mizezi da mizani. Da, Raima Leba Putin is am gans hadebis kvetek și realurat. Răcea că Putinis, Rusetis Federației prezident, is birtul mucaras. Manez gag eta imisatvis rom uchuenos liderebs rom es araris mkholod Rusetisa da Ukrainis omi. Da is mzat aris upro mashtaburi tipis omistvis. Es aris erdgvari mukara imisatvis rom sheetsados miaghtsios garkvelcilat shedeks. Tumtsa ეს ასევე ჩვენ გვაფიქრებინებს იმაზე, რომ სამწუხაროდ რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტმა დაკარგა რაციონალურად მოვლენების გაანალიზების შეგრძნება, რაც ძალიან სახიფათოა და შესაბამისად მოითხოვს დაუყოვნებლივ რეაგირებას. იმიტომ რომ მსგავსი ტიპის მუქარით საფრთხე ექმნება მთლიანად მსოფლიოს და შესაბამისად ეს
მოითხოვს გაცილებით უფრო მეტი შემაკავებელი ინსტრუმენტის გამოყენებას. Ასევე ფიქრობ, რომ შემთხვევითი არისო ის, როდესაც მათ ჩერნობილის ატომური ელექტროსადგურის პერსონალი მძევლად აიყვანეს. Ეს არის გარკვეულწილად საგანგაშო სიგნალი იმისათვის, რომ ჩვენ კიდევ უფრო მეტი შემაკავებელი ინსტრუმენტი უნდა ავამოქმედოთ. Და სხვათაშორის ამაზე იყო ერთი ძალიან საინტერესო დეტალი, თუ ისტორიას გადავხედავთ. Putin masivet cuarum Ucraina stitcos dat cebuli acum ușau vara gas pirtul iar aze da Ucraina are membre de macule pas cheva xeno cuica narubim va sate scrasa otchmuz da totchmet cels cerki deu America certe buli stata bici de Britanii da se ve rusetis mașin de li rusetis chel suple bici chartul obit atas bas RTU pirtul iar aze sa cutari ne bitua uare. Anu ce se va mișca de gamut istorom ruset schelu suplebas este ubralut cirde bai mișcat istoria asta tau și mokme de bebi ga martlos. Arăta ugura Ucraina se așteaptă să mokle duit cu ideș, am de gisev min darom eurocapșiris eurobiscanet schat tau brum de cu ne bar tuit urtir de gage bas mi axte rus Ucrainis președinte sau pisis chems guaneli ați schat abs rusum charestan humanitarul de repne bise să cheb cetșe strobiti și ați vătis uzrunul opit picropromes nișnelovani axali am bavieris usabt cu bistual să zresit mai კითხავდით იმის შესახებ, აი პროცედურები როგორი არის ევროკავშირში ინტეგრაციის თვალსაზრისით, მას შემდეგ რაც ქვეყანა ოფიციალურ განაცხადს აკეთებს, რაც ჩვენ უკვე გავაკეთეთ და დღეს ეს განაცხადი არის უკვე ბრიუსელში. Რაც შეეხება პროცედურებს, პროცედურების თანახმად, როგორც კი სახელმწიფო გააკეთებს განაცხადს ევროკავშირში კანდიდატის სტატუსის მოპოვების თაობაზე, ამ განაცხადს უშუალოდ ევროკავშირის საბჭო უგზავნის, როგორც ევროპარლამენტს, ისევე ევროკომისიას და ასევე წევრი სახელმწიფოების ეროვნულ პარლამენტებს. Შემდგომ, როგორც ევროკომისია, ისევე ევროპარლამენტი განიხილავენ აღნიშნულ განაცხადს და მათ მიერ მიღებული გადაწყვეტილებების საფუძველზე ევროკავშირის საბჭო განიხილავს საკითხს, მიიღებს გადაწყვეტილებას კანდიდატის სტატუსის მინიჭების თაობაზე და ამ გადაწყვეტილების საბოლოო დამტკიცება ხდება ევროპული საბჭოს მიერ. Მაყურებლისთვის უფრო გასაგები რომ იყოს, ევროპული საბჭო განსხვავებით თქვა ევროკავშირის საბჭოსგან და სხვა ევროკავშირის სტრუქტურული ერთეულებისაგან არის ის უმაღლესი პოლიტიკური ორგანო, რომელიც შემდგომ გარკვეულ საბოლოო დასტურს აკეთებს. Და მხოლოდ ამის შემდეგ იწყება მოლაპარაკებების პროცესი გაწევრიანებასთან დაკავშირებით. Და ქვეყანა ამ შემთხვევაში რა დღის წესრიგით იწყებს მოქმედებას პარალელურად? Paralelurat, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უნდა გავაძლიეროთ ჩვენი ძალისხმევა, უფრო სწორედ ჩვენი ძალისხმევა უნდა მიუმართოთ რეფორმების განხორციელებისაკენ. Რატომ? Იმიტომ, რომ ევროკომისიის, როგორც ევროკავშირის აღმასრულებელი ორგანოს ამოცანა გარკვიოს, რამდენად შეესაბამება ქვეყანა კოპენჰაგენის კრიტერიუმებს. Ხალხს ნიშნავს კოპენჰაგენის კრიტერიუმები. Ის მოიცავს სამ კომპონენტს. Ეს არის პოლიტიკური, ეს არის ეკონომიკური და ეს არის სამართლებრივი. Ანუ ქვეყანამ ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებს უნდა აჩვენოს, რომ მას აქვს მდგრადი პოლიტიკური დემოკრატიული ინსტიტუტები, რომლებიც ეფუძნებიან კანონის უზენაესობას, ადამიანის უფლებების დაცვას, არის კარგი მართველობა, მეორე ეს არის ეკონომიკური მდგრადობა, რაც აუცილებელია ევროკავშირში ინტეგრაციისათვის და სამართლებრივ, რამდენად არის ამ ქვეყნის კანონმდებლობა მიახლოვებული ევროკავშირის სტანდარტებთან. Ძალიან დიდი მადლობა, ხათუნა ბურკაძე იყო ჩვენი სტუმარი, ამერიკის ცოდნეობის და ევროატლანტიკური მიმართულების დირექტორი GOKC-დან. Მადლობა თქვენ საინტერესო საუბრისათვის.